გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვართ Skin Club-ზე. დეპოზიტზე გვაქვს $1000. აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელსაც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 12% ზემოდან. $4000 გადადებული გვაქვს, აი ესე ძალიან მშვენივრად აქ. ზემოდან $1000-იც გვაქვს და ვნახოთ დღეს რა გამოგვივა. ერთი ბეთლი მინდოდა. ვაუ. რომელი ერთ წამით my battles. არ მინდა ეს ბეთლი, მოიცადე, აი ეს მინდა. აი ეს. კაი, მოიცადე, აქ მექნება ეხლა მე. არ მაქვს ეხლა ისტო. რაღაც ქეისები ამოიღეს და კაი, არ გვექნება რა ბეთლი. არ მაქვს მე ნერვები ეხლა, ქეისები არ ჩიე. ერთი ვიპოვე რომ მეიჟორია და დალაში ეხლა რა ვიცი მე. უფ. წაიღო ტვინი, წამა ბათერფლაი დავიწყოთ ეგრევე. ვნახოთ ბათერფლაი რას დაგვიკიდებს. ბათერფლაი არ დაგვიკიდო. აუ, ესენი დაეგდო. იქ. კარგი იქნებოდა, კაი, მელშტორმი. მელშტორმს არ დაგვიგდო. ეხა მე იცი რა უნდა, რომელი ქეისი უნდა მიპოვო ხალხო? ძალიან ხშირად რომ მიგდებდა ექსკლუზივი და მეორე გვერდი რო იყო. სად არის ეგ ქეისი? ექსკლუზივი და მეორე. ეგენი უნდა გავხსნა, იქნებ ექსკლუზივის გამოვკრა ხელი და რაღაცა დავაგდო. სადა? აი, არა ეს არაა. მაგრამ რაღაც ეგეთ ფერებში იყო. აუ, ვერ ვიპოვე. აუ, ეს shift რა არის? Shift S-ი? თუ shift თუ control S? არა რა control S. აუ, ვერ პოულობ, არ და ძალიან მინდა ეხა. სადღაც აქ იყო, ახლოს იყო ხოლმე ეგ ქეისი. ექსკლუზივი და ის მეორე კიდე გვერდზე რო ქონდა. აუ, ეხა ნერვები მეშლება რა. კაი, ერთიც ჩავსკროლოთ და თუ ვერ ვიპოვებ. ბიჭო, იმაზეც ვცნობდი, მაგრამ რაღაცა აშკარად არ გამივლია ეხა ეგ ქეისი. ერთი 30 დოლარი ღირდა სადღაც. აი აქ უნდა იყოს სადღაც, აი აქ. ეს კაგოდი მელშტორმი არა, აქეთ უკვე იუთუბერები. ანუ ზემოთაა. კაროჩე დავიღალე. მოდი ეს გავხსნათ სამი ცალი. ექსკლუზივს ვეღარ პოულობ და ისიც აღარ მახსოვს რითია ის მოძებნა. როგორ არ აქვს ეს ერთი სერჩი უნდა ქონდეს აქ რა. ცუდია. კაი, ესე ნელ-ნელა რაღაც ქეისებს ავარჩევ. ესენი არ მევასება ეს ქეისები. აი ეს რა არის, არ ვიცი, ერთ ცალი გავხსნათ. 13, აუ, რა მთელი პროცენტები აქვს. ხერხს მე რო დავაგდო ეხა ეს. ვაიმე. კაი, ეს ბანძი ქეისი იყო, არ მოგვეწონა არანაირად. მოდი ვარდენა გავხსნათ სამი ცალი. რამდენი ხანი ვეძებე? ქეისი. სამოცდათხრამეტი, სამოცდათხრამეტი, შვიდი. ხო, პროფიტი ქონდა. იდეალური ვარდენა საღამო კარგად ყარა. One for all-ში რა ხდება აბა მანახე? არ გვინდა ეს 74%-იანი ღორი, ნამდვილად არ გვინდა. ეს crazy-ია თუ პრემიუმი? რაღაც ახალი რაღაცეები, რაღაც თითქოს თვალში რაღაცები მხვდება. AWP ბეთლი არ გვინდა. მოდი Battle of Fate არა, არა, ესენი არ მინდა იქ. აი აქ ავარჩევ ეხლა knives ერთ ცალს გავხსნი. ერთხელ გაგივარდეს ხო შეიძლება რაღაცა დამიგდო. აბა მიდი. 61. რომელიდანა გავხსნა? სკელეტონი, სხვათა შორის სკელეტონი იშვიათად აგდებს ხოლმე დანას. ნუ გააჩნია რას დააგდებს, ოღონდ. ხარ რა. ეს თუ კაი ხარისხია ძვირი, მშვენიერი. მასე თუ ისე მინუსში არ გავედით. კარგი, აქეთ რეები გვაქვს, ესენი არ გვინდა. აი გლოვერის გახსნა შეიძლება. არა, ეს კაგოდი მინდა ორი ცალი. და გლოვერსაც გავხსნი ამის მერე. გლოვერიც შეიძლება. 39, 31. ეს ცუდი იყო ძალიან და მოდი გლოვერით დავამთავროთ. სამი ცალი არ მომივა, ხო? არც ერთი ხელდათმონი არ დაგვიგდო სამწუხაროდ. კარგი, 27 დოლარი. მოდი აი ამაში დავხარჯოთ, კაკას გლოვია ესეც, თუ დააგდო რაღაცა დააგდოთ და წავიდეთ ეგრევე აპგრეიდებში. აქაც არაფერი არ დაგვიგდო. 8 დოლარია მხოლოდ და მხოლოდ. ეს წესი დავაგდეთ, ხო? კი, პირველივე მართალია დაბალ თანხაში, მაგრამ დავაგდეთ. აქ დააგდო ესე, ხო? კარგი, ეს თუ აქ დააგდო, არა, ეს ძალიან ბევრი, კაი იყოს. 2x და იმენა მარცხნივ უნდა დავდო აი ესე რა. აი ეს ვერ დავაგდეთ? ნახე, ისევ აქ დააგდო, ამის დედავა ზუსტად ისევ ისე დააგდო. კარგი. ეხლა დაახლოებით უკვე ვიცი რა უნდა ვქნა. ნახე რა. რა დამპალია პროსტა. ორჯერ დააგდო აქ და ერთხელ არ გადმოვიდა აქეთ ამის დედა ვატირე. ეს რამდენია? 4? მოდი აბა 7-ზე ავიდეთ. კაროჩე, ორჯერ აქ დააგდო და ორჯერ აქ. აი რა ვიცი. მე ყველაფერი ვცადე იმენა რომ გამეკეთებინა, მაგრამ აი არანაირად არ გამიმართლა. პირველი ყველაზე დაბალიანი აპგრეიდის გარდა. არა უშავს, მე ისე მოვიხოდები. ეს ვიდეო დაალაიქეთ აუცილებლად, არხი გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხავთ 12% ზემოდან. მე დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. პაკა.